ჩვენ ვიმყოფებით გულურდავების ოჯახში, ეს არის 8-სულიანი ოჯახი არის. მეუღლე მართან ერთად 6 ბავშვი ყავს და გადაეცა 4-5-ანი ბინა. ახალწელს ეს ოჯახი შევა თავის ახალ სახლში. ყველაზე დიდი ბედნიერება ამ ოჯახისთვის დღევანდელი დღე არის და ეს ახალი წელი მათთვის დაუვიწყარი წელი იქნება, ყველაზე ბედნიერი ახალი წელი იქნება და ყველანი ერთ-ერთი უკეთესი ბატონოვანი წელს 25 სახლი გადაეცა, შანშანი წელს 16, სულ 51 სახლია გადაცემული, მომავალ წელს გაგრძელდება, ბიუჯეტი უკვე გამოყოფილია, ყოველწლიურად ისდება, ადგილობრივი ბიუჯეტიდან ხდება გაფინანსება და სახლების ღირებულება გააჩნია 1-ოთახიანი, 2-ოთახიანი, 3-ოთახიანი და 4-ოთახიანი, როგორც იქნება. ეს ყველაზე დიდი სახლი, ვიტომ 6 პატარა 800-იანი ოჯახია, 6 პატარა ბავშვი ყავთ და საახალწყოთ ეს საჩუქარი ჩვენი მუნიციპალიტეტიდან მიიღებენ ამას. კაი ოთახები აქვს, ყოველთვის ამას ნატრობდნენ, კაი საძინებელი გინდათ და ახლთათ რა ვიციაცნება. ძალიან ბედნიერები არიან, მეც ვიხარია ბავშვები, როცა ბედნიერები არიან და უხარიან. რა თქმა უნდა, მეც კი არ ვიყავ და დავით. ვერ გავიგე. მოდია. ეო.